მოსახლეობის დაშინება მაინც ვერ მოხერხდა. 56 წელსვე დაიწყო იატაქვეშა ორგანიზაციების შექმნა, რომლის მიზანიც იყო ხალხისთვის შეეხსენებინათ ის მდგომარეობა, რაც საქართველო იყო მოქცეული ამ პერიოდისთვის, და მთავარი იდეა მაინც იყო, რომ ვთქვათ, ეროვნული ცნობიერება გაეღვიძებინათ მოსახლეობაში. ესეთი ერთ-ერთი მთავარი არალეგალური ორგანიზაცია, რომელიც 56 წელს შეიქმნა, არის ორგორგასლიანი, სადაც გაერთიანებული იყვნენ სტუდენტები და ახალგაზრდები, ზოგადად მათ შორის მოსწავლეებიც. ამ ორგანიზაციის წევრები იყვნენ ზვიად გამსახურდია მერაბ კოსტავა, ცნობილი მწერალი გურამ დოჩენაშვილი, ვლადიმერ სიხარულძე და სხვები. ისინი მათი საქმიანობა რეალურად იფარგლებოდა ანტისაბჭოთა შინაარსის წერილების დაბეჭდვაში, მათ გავრცელებაში, უფრო მეტად ამას პროკლამაციების ხასიათი ჰქონდა, იმიტომ რომ რა თქმა უნდა თუნდაც იატაქვეშა ბეჭდვითი სისტემის მოწყობა მაშინ იყო ყოვლად წარმოუდგენელი და ძალიან ძნელი. თუმცა თანდათანობით ესეც მოხერხდა. მხედველობაში მაქვს მაგალითად განსაკუთრებით 60-70-იანი წლები, როდესაც უკვე ფარულად გამოიცემოდა და საზოგადოებაში ვრცელდებოდა ჟურნალი ოქროსაწმისი და საქართველოს მოამბე. 1976 წელი ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია, როდესაც ზვიად გამსახურდიასა და მერაბ კოსტავას ხელმძღვანელობით საქართველოში დაარსდა ჰელსინგის კავშირი. ჰელსინგის კავშირი, რა თქმა უნდა, ეს იყო ძლავრი ორგანიზაცია ეროვნგამათავისუფლებელი მოძრაობისა, მაგრამ მისი უშუალო, ასე ვთქვათ, საქმიანობა უკავშირდებოდა ადამიანის უფლებათა დაცვას. საქმე იმაშია, რომ ჰელსინგში ხელი მოეწერა მსგავს დოკუმენტს, სადაც საბჭოთა კავშირი იძულებულია ხელი მოაწეროს, ის აშკარად ვერ იტყვის, რომ იმდენად არიცავს ადამიანის უფლებებს, იმდენად უცხოა მისთვის ეს თემა, რომ ხელსაც კი არ მოეწერს ამ ხელშეკრულებას, ამ დეკლარაციას. რა თქმა უნდა, ხელმოწერა არნიშნავდა იმას, რომ საბჭოთა კავშირი პრიორიტეტული იქნებოდა ადამიანთა თავისუფლება და უფლებების დაცვა, მაგრამ მეორე მხრივ ამ ხელშეკრულებამ გახადა შესაძლებელი ქვეყნებში გარკვეული ორგანიზაციების შექმნილიყო ხელმომწერ ქვეყნებში, რომლებიც გააკონტროლებდა თუ როგორ ასრულებდა ხელისუფლება ამ დეკლარაციის პუნქტებს, ანუ რამდენად იცავდა ადამიანების უფლებებს. ახლა სხვა ქვეყნებში, დემოკრატიულ ქვეყნებში, ასეთი ორგანიზაციების შექმნა ჩვეულებრივი მოვლენაა. ნუ დღევანდელი სიტყვა რო ვიხმაროთ ტერმინი, ეს ჩვეულებრივი არა სამთავრობო ორგანოა, აგრეთ წოდებული NGO-ები, რომლებსაც რა თქმა უნდა მჭიდრო კავშირი ჰქონდათ ხელისუფლებასთან, სამართალდამცავ სისტემასთან, და ისინი კოორდინირებულად მოქმედებდნენ იმისთვის, რომ თქვათ, აღმოეჩინათ და აღმოეფხვრათ ადამიანის უფლებათა შეზღუდვის ფაქტები. ჩვეულებრივ დემოკრატიულ სამყაროში მსგავსი კავშირების შექმნა არის ჩვეულებრივი მოვლენა, იმიტომ რომ ის არის დემოკრატიული, სწორედ ადამიანის თავისუფლებასა და უფლებების დაცვაზე აგებული საზოგადოებები და სახელმწიფოები. საბჭოთა კავშირში კი ჰელსინგის კავშირს და მსგავს ორგანიზაციებს, რა თქმა უნდა, ლეგალური საქმიანობის უფლება არ ექნებოდა, ამიტომ ისინი არალეგალურ იატაქვეშა ორგანიზაციებად ჩამოყალიბდნენ, თუმცა და ყველანაირ რეპრესიებს და შეზღუდვებს განიცდიდნენ. ამის მიუხედავად ჰელსინგის კავშირმა, ისე როგორც მისმა ლიდერებმა, უზარმაზარი როლი ითამაშეს ხალხის გამოფხიზლებაში და აგრეთვე დასავლეთის ინფორმირებაში, იმიტომ რომ ჰელსინგის კავშირი რაღაცა გზებით მაინც ახერხებდა უხეში ადამიანის უფლებათა უხეში დარღვევის ფაქტები ეცნობებინა, რომ საქართველოში ყოველდღიურად და ყოველწლიურად ხდებოდა, ეცნობებინა, თქვათ, დასავლეთისთვის, და ისინი ყოფილიყვნენ ინფორმირებულნი თუ რა ხდებოდა საბჭოთა კავშირში. ამ დროს ესეთი დისიდენტური მოძრაობები არამარტო საქართველოში, არამედ რუსეთშიც, მაგალითად სახაროვი, ცნობილი მეცნიერი აკადემიკოსი, რომელიც ამ დისიდენტური, სწორედ ადამიანის უფლებათა დაცვის თვალსაზრისით მოძრაობის ლიდერი გახდა და ისიც ძალიან დიდ რეპრესიებს განიცდიდა საბჭოთა კომუნისტური ხელისუფლების მხრიდან.
კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდი საბჭოთა საქართველოს ისტორიაში არის 1978 წლის აპრილი. საბჭოთა კავშირი, ეს არის უკვე ბრეჟნევის პერიოდი და მისი ერთ-ერთი ვთქვათ ძალიან ცნობილი რუსიფიკატორი ხელქვეითი სუსლოვი, რომელიც უშუალოდ ხელმძღვანელობდა კომუნისტური იდეოლოგიის საკითხებს და ძალიან ეს უკვე შეესაბამებოდა რუსიფიკაციის გაჩქარებულ ტემპებს და შემუშავდა ახალი საბჭოთა კონსტიტუცია და ამ კონსტიტუციის საფუძველზე ყველა საბჭოთა რესპუბლიკას ახალი კონსტიტუცია უნდა მიეღო, მათ შორის საქართველოსაც. დიდად კონსტიტუციური ჩანაწერები არ მოდიოდა კავშირში რეალობასთან. საბჭოთა კავშირის კონსტიტუციაში ეწერა, რომ ყველა საბჭოთა რესპუბლიკას აქვს უფლება თვითგამორკვევისა, ეწერა, რომ ადამიანები არიან თავისუფლები, რომ მათ აქვთ აზრის გამოხატვის საშუალება და ასე შემდეგ. ამას ვინც კითხულობდა, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად ხვდებოდა, რომ ამ შემთხვევაში არც ერთი ეს პუნქტი არ მოქმედებდა და ვერც ამოქმედდებოდა. მაგრამ ამ საქართველოს საბჭოთა კონსტიტუციაში მაინც იყო ერთი მუხლი, რომლის შელევაც, რომლის დავიწყებაც, რომლის უარყოფაც ის დაშვება ქართულ ხალხს არასგზით არ შეეძლო, ეს იყო ქართული ენის სტატუსი. საბჭოთა კავშირში სახელმწიფო ენა, საურთიერთობო ენა იყო რუსული ენა, ხოლო საქართველოში სახელმწიფო ენის სტატუსი, როგორც საბჭოთა კავშირის სახელმწიფო ენისა რუსულს ჰქონდა, მაგრამ ამავე დროს საქართველოს ტერიტორიაზე სახელმწიფო ენა იყო ქართული ენა. თვით სტალინურ პერიოდშიც კი ამ პუნქტს არაფერი არ დამუქრებია, არც 36 წლის კონსტიტუციით, ეწოდებული სტალინური კონსტიტუციით, და აი ეხლა უკვე 70-იან წლების ბოლოს, როდესაც თითქოს აი ყველაზე ძაფრი რეაქციის წლები წარსულს ჩაბარდა, ახლა იქნება ახალი ჩასწორება კონსტიტუციური, სადაც ქართულ ენას სახელმწიფოებრივი სტატუსი არ აქვს. საქართველოში სახელმწიფო ენა უნდა ყოფილიყო რუსული ენა. შეიძლებოდა ამ ფაქტს არ გამოეწვია ძალიან დიდი მღელვარება ქართულ მოსახლეობაში, შეუძლებელია, მიუხედავად რეპრესიებისა, მიუხედავად იმისა, რომ ეს არის თაობა, რომელსაც ჯერ კიდევ ცოცხლად დახსოვს 56 წლის ამბები, მოვლენები. მაგრამ ეს თემა ისეთი, სადაც რომელიც შიშ დაგაძლევინებს და რა თქმა უნდა, შენ თუკი რამ ადამიანურობისა შექჩენია, თუკი ჩვეულებრივ კარიერისტ კომუნისტად თხემით ტერფამდე ჯერ კიდევ არ ჩამოყალიბებულ ხარ, შენ აუცილებლად გათმევინებს, რომ ეს ჩანაწერი კონსტიტუციისა არის მიუღებელი, ყოველად მიუღებელი. 1978 წლის 12-დან 14 აპრილს თბილისში გრანდიოზული მანიფესტაციები ეწყობა. ნუ ეს არის ისიც, როგორი უჩვეულო იმ რეჟიმისთვის, აი წარმოუდგენელი რამ ხდება, როდესაც გამოდის სტუდენტობა, როდესაც მასთან ერთად პროფესურის, ოღონდ არაწითელი პროფესურის, არა ვთქვათ კარიერისტი, კომუნისტური იდეოლოგიის ერთგულებით რა ვინც მიაღწია რაღაც კარიერულ წინსვლას, ნამდვილი ქართველი მეცნიერები, ენათმეცნიერები, ისტორიკოსები, რა თქმა უნდა ფიზიკოსები, ყველა მთელი ინტელიგენცია, სკოლის მოსწავლეები, პედაგოგები, არ ვიცი, ალბათ მთელი საზოგადოება, ვერც ერთი ნაწილი საზოგადოებისა გულგრილი ვერ დარჩებოდა ამ წლების მიმართ და ამ ისეთი ხასიათი მიიღო, რომ ხელისუფლება მოერიდა 9 მარტის ტრაგედიის გამეორებას და კრემლი ეს ადგილზე რა თქმა უნდა ვერ გადაწყდებოდა. კრემლი იძულებული გახდა პირველ დიდ დათმობაზე ეროვნული მოძრაობის წინაშე წასულიყო და მან უარი თქვა აი ამ კონსტიტუციურ ცვლილებაზე, რაზეც საუბარი ჰქონდა. 14 აპრილს გაირკვა, რომ საქართველოს კონსტიტუციის ძველი ფორმულირება სახელმწიფო ენასთან დაკავშირებით რჩებოდა უცვლელი. ეს იყო ძალიან დიდი გამარჯვება და სწორედ აქედან გამომდინარე 14 აპრილი აღინიშნება დედაენის დღედ და ჩვენ ყოველწლიურად ამას აღვნიშნავთ და ვზეიმობთ. ეს იყო დაბრუნება ცარისტულ პერიოდში, ეს იყო დაბრუნება იმ დროს, როცა იანოვსკი, კავკასიის სასწავლო ოლქის მართველი, ქართულ ენას სახელმწიფო სკოლებიდან დევნიდა. ოღონდ
თუ ეს პოლიტიკა იმ დროსაც, ანუ მე-19 საუკუნის 80-იან წლებშიც უნდა ჩათვლილიყო და ითვლებოდა კიდეც როგორც უკიდურესად ანტიხალხური, აგრესიული პოლიტიკა, დიდპრობლემური პოლიტიკა. მაშინაც შეგუება ამ პოლიტიკასთან იყო ნულოვანი. ეს არის პერიოდი სწორედ, როდესაც განსაკუთრებით აქტიურდება ილია ჭავჭავაძისა და მისი პლეიადის ბრძოლა ქართული ენის დასაცავად და მას რა თქმა უნდა ძალიან ბევრი მხარდამჭერი ყავს, როგორც ქართულ მოსახლეობაში, ისე ზოგადად ცივილიზებულ სამყაროში, ვინც ამ პრობლემას იცნობდა მაშინ. მაგრამ ის რაც მე-19 საუკუნის 80-იან წლებში უკიდურეს რეაქციად ითვლება, საბჭოთა კავშირმა მოინდომა განეხორციელებინა მე-20 საუკუნის 70-იან წლების ბოლოს, ანუ მე-20 საუკუნის ბოლოს. რა თქმა უნდა, განეხორციელებდა კიდეც, რომ არა ის, რაც ჩვენ უკვე ვთქვით, ანუ ის დიდი საპროტესტო გამოსვლები თბილისში. და ბოლოს ჩვენ, რა თქმა უნდა, ამას მოყვა კიდევ უფრო გააქტიურება დისიდენტური მოძრაობის, დისიდენტური მოძრაობის გააქტიურებას რეპრესიები, ანუ ბუნებრივი პროცესებია საბჭოთა სინამდვილეში. მაგრამ ახლა ჩვენ კიდევ ერთ ძირითად თემას შევეხოთ, ეს არის უკვე კომუნისტური მართლობის დასასრული. ჩვენ უკვე ვიცით, რომ 85 წელს, რომ 80-იან წლებამდე, მაგრამ 80-იან წლებში საბჭოთა ეკონომიკა კატასტროფულ ვარდნას განიცდის. ვიცით, რომ 85 წელს საბჭოთა კავშირის სათავეში მოვიდა მიხეილ გორბაჩოვი, რომელმაც თქვათ საჯაროობისა და პერესტროიკის გარდაქმნის კურსის განხორციელება დაიწყო და ამან ყოველწლად უფრო შეარბილა, რა თქმა უნდა, ძალიან შეარბილა ის ცენზურა და წნეხი, რომელსაც წინა პერიოდებში მოსახლეობა განიცდიდა. პროტესტის ჩახშობა სულ უფრო ძნელი ხდებოდა და პირიქით ის უფრო ფართოვდებოდა და ფართოვდებოდა. თუ პირველად ეს პროტესტი იწყებოდა, მაგალითად, ჩვენ წინა ლექციაზე ვთქვით, ეს აი რაღაც ძველი პერიოდების კრიტიკით, თამამი კრიტიკით, თანდათანობით უკვე არსებულის კრიტიკაში გადაიზარდა და რაც ყველაზე მთავარია, არა იმის კრიტიკაში, რომ კოლმეურნეობამ ვერ გაამართლა, რამდენად გაამართლებდა მისი რეფორმირების შემთხვევაში. ამედ უკვე დღის წესრიგში მთავარი საკითხები დადგა და მთავარი საკითხი იყო ორი: ტოტალიტარული სისტემის დემონტაჟი და დემოკრატიული განვითარება მათ შორის საქართველოსი, და მეორე ეს იყო ქართული ხალხის ესოდენ მნიშვნელოვანი ეროვნულ საკითხებზე მსჯელობა. პირველი, ამას მსჯელობას მოყვა მოქმედება და უკვე 87-86-დანაც, მაგრამ 87 წლიდან თბილისშიც და საქართველოს სხვადასხვა მხარეებში თანდათანობით იწყება საპროტესტო აქციები. პირველი აქციები უფრო მეტად იყო, ასე ვთქვათ, მიმართული კულტურული მემკვიდრეობის დაცვისკენ, ეკოლოგიური საკითხების, ეკოლოგიის დაცვისკენ. მაგალითად, უნივერსიტეტის ბაღში დაიწყო სტუდენტთა აქცია, რომელიც სადაც მოითხოვდნენ დავით გარეჯის სამონასტრო კომპლექსიდან რუსული სამხედრო ბაზის გაყვანას, იმიტომ რომ ეს ბაზის არსებობა ნიშნავდა დავით გარეჯის განადგურებას. ასევე პროტესტს გამოთქვამდა ქართველი ხალხი ტრანსკავკასიური რკინიგზის გაყვანასთან დაკავშირებით, რომელიც სპეციალისტების განმარტებით მთლიანად დაარღვევდა საქართველოს კავკასიონის მხარის, ანუ მთიანი საქართველოს მთელს ეკოსისტემას. თუმცა 87 წლიდან ამ საპროტესტო გამოსვლებმა აშკარად პოლიტიკური და ეროვნული ხასიათი მიიღო.